საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით ეკონომიკური საბჭოს ხდომა გაიმართა. შეხვედრის ძირითადი განსახილველი საკითხები მიმდინარეობდა დაგეგმილი მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები იყო, მათ შორის რკინიგზის მოდერნიზაციის, ანაკლიის ხრმაწყლოვანი ნავსადგურისა და საქართველოს აეროპორტების განვითარების პროექტები. საუბრისას ასევე განიხილეს დასავლეთ საქართველოში მომხდარი სტიქიის შედეგები, აღინიშნა, რომ ზიანი დეტალურად დაითვლება და ინფრასტრუქტურა მოკლე ვადებში აღდგება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ცენტრალური აზიის რეგიონული ეკონომიკური თანამშრომლობის პროგრამის რიგით 22 მინისტერიალს დაესწრო მთავრობის მეთაურმა მინისტერიალის მონაწილეებს სიტყვით მიმართა. ღონისძიებაზე დამსწრე საზოგადოება სიტყვით ასევე ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა და აზიის განვითარების ბანკის პრეზიდენტმა მიმართეს. მინისტერიალის ძირითადი თემა რეგიონში კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებული ღონისძიებების სტრატეგიული მიზნებისა და გეგმების განსაზღვრაა. Çinagan Sakmeta Saministros Kakhetis Politsiis Departamentis tanamshomlebma ori piris mimart damamdzimebel garemoebebshi chadenili ganzrakhmqlelobis mstelobis da tsetskhsasroli iaragis ukanono shezena shenakhva tarebis braldebit tsarsulshi nasamartlebi piri daakaves. Gamodzieebit dadginda rom braldebulma Sagarejos Municipalitetis Sofel Keshaloshi qopil meugles da kidev ertpiris avtomaturi tsetskhsasroli iaragidan gasroli chirilobebi miaqena da shemtkhovis adgilidan miimala. Miqenebuli dazianebebis shedegad erti piri shemtkhovis adgilze gardaitsvala kholo braldebulis qopili meugles saavad mqoposhi გადაიყვანეს, სადაც შესაბამისი სამედიცინო დახმარება უტარდება. თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსი ოფიციალურად გაიხსნა. მსმენელებს სკოლის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ნიკოლოზ მელქაძე და ესტონეთის რესპუბლიკის ელჩის მოადგილე მიესალმნენ კურსის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და მონაწილეებს წარმატებები უსრულეს. სამინისტროს ცნობით ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსი სკანდინავიისა და ბალტიისპირეთის ქვეყნების კურსების მოდელზე ჩამოყალიბდა და ესტონეთის თავდაცვის სამინისტროსა და ნატოს პროფესიული განვითარების პროგრამის მხარდაჭერით 2012 წლიდან საქართველოში ყოველწლიურად იმართება. დღეს გაიხსნა ეროვნული თავდაცვის უმაღლესი კურსი თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში, რომელიც ერთი კვირის მანძილზე გაგრძელდება, ჩატარდება კაჭრეთში. კურსის ფარგლებში განვიხილავთ საერთაშორისო, რეგიონულ და ეროვნულ საფრთხეების საკითხებს და ასევე ვიმსჯელებთ იმ გამოწვევებზე, რაც სახელმწიფოს წინაშე დგას. საქართველოს პროკურატურამ ყოფილი მეუღლის საცხოვრებელ ბინაში მოსასმენი აპარატურის დამონტაჟებისა და საუბრების მიყურადების ფაქტზე ერთ პირს ბრალდება წარუდგინა. გამოძიებით დადგინდა, რომ 2022 წლის დეკემბერში ბრალდებულმა ყოფილი მეუღლის და სახლში არსებული ვითარების გაკონტროლების მიზნით დაზარალებული საცხოვრებელ ბინაში ფარული მისაყურადებელი მოწყობილობა დაამონტაჟა, რომლის გამოყენებითაც რამდენიმე თვის განმავლობაში ყოფილ მეუღლეს და მის შვილებს უკანონოდ უსმენდა. მას ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 158 მუხლის პირველი ნაწილი წარედგინა, რაც სასჯელის სახით და ზომად 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ჰამასსა და ისრაელს შორის ზავი კიდევ ერთი დღით გახანგრძლივდება, ამის შესახებ ისრაელისა და ჰამასის წარმომადგენლება განაცხადეს. როგორც ისრაელის თავდაცვის ძალებში აცხადებენ, შუამავლების ძალისხმევის მეშვეობით მძევლების გათავისუფლების პროცესის გასახანგრძლივებლად ცეცხლის შეწყვეტა გაგრძელდება. შეგახსენებთ, რომ ისრაელსა და ჰამას შორის ზავის მეექვსე დღე დასრულდა და აქამდე უცნობი იყო, გაგრძელდებოდა თუ არა შეთანხმება. იერუსალიმში სროლის შედეგად სამი ადამიანი გარდაიცვალა, აქედან ერთი ახალგაზრდა ქალი ადგილზე, ორი კი საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ დაიღუპა. ქალაქის მერმა იერუსალიმში უსაფრთხოების გაძლიერების შესახებ უკვე განაცხადა, ხელისუფლებამ კი მომხდარი ტერორისტულ აქტად შეაფასა. შეგახსენებთ, რომ ორმა შეიარაღებულმა თავდამსხმელმა ცეცხლი იერუსალიმის შესასვლელში გაჩერებაზე მყოფ ხალხს გაუხსნა, ისინი პოლიციამ ადგილზე გაანეიტრალა. გავრცელებული ცნობით, თავდასხმა ორმა პალესტინელმა ძმამ განახორციელა, რომლებიც ჰამასის წევრები არიან და წარსულში ტერორისტული საქმიანობისთვის იყვნენ დაპატიმრებული. ყაზახეთის ქალაქ ალმათიში ერთ-ერთ ჰოსტელში ხანძარს 13 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. გავრცელებული ცნობით, 10 ადამიანი სავარაუდოდ ბუნებრივი აირის ნამწვით მოიწამლა. როგორც მედია წერს, ჰოსტელი საცხოვრებელი სახლის სარდაფში იყო. მოწყობილი ინციდენტი კი 30 ნოემბერს დილის საათებში მოხდა. პოლიციის ცნობით, შენობაში 60-ზე მეტი ადამიანი იმყოფებოდა, 59-მა პირმა კი ჰოსტელის დატოვება დროულად მოასწრო. ცეცხლი 30 კვადრატულ კილომეტრზე იყო გავრცელებული, ხანძრის გაჩენის მიზეზი კი ჯერ დადგენილი არ არის.